პირველად საქართველოში თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა თავდაცვისა და უსაფრთხოების გრძელვადიან სტრატეგიული დონის პროგრამას მასპინძლობს. Პროგრამა თავდაცვის მინისტრის მოადგილემ გრიგოლ გიორგაძემ და თავდაცვის ძალების მეთაურმა გენერალ-მაიორმა გიორგი მათიაშვილმა ოფიციალურად გახსნეს. Მათ ღონისძიების მნიშვნელობაზე ისაუბრეს და კურსის მონაწილეებს წარმატებები უსურვეს. Თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლის ბაზაზე წელს პირველად დაიწყეთ თავდაცვისა და უსაფრთხოების უმაღლესი პროგრამის განხორციელება, რომელიც გაგრძელდება 6 თვეს და მასში მონაწილეობას იღებენ არამხოლოდ თავდაცვის ოფიცრები, არამედ უსაფრთხოების სექტორის წარმომადგენლები და სწორედ იდეა მდგომარეობს მასში, რომ იყოს მეტი კოორდინაცია და ეფექტიანობა ერთობლივი მუშაობის, რაც განაპირობებს ქვეყნის მედეგობას. Აღნიშნული პროგრამა ემსახურება რეგიონში მშვიდობის და სტაბილურობის განვითარებას და მნიშვნელოვანი არის, რადგან ხდება სტრატეგიული მენეჯმენტის კუთხით უნარების განვითარება, როგორც თავდაცვის, ისე სამოქალაქო პირებში. Უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის უწყობათა შორის კოორდინაცია და უსაფრთხოების და მშვიდობის განვითარება.